თბილისის ზოოპარკის ერთ-ერთ ვოლიერში მგლისა და ტურის ლეკვებს უვლიან. ისინი თვენახევრის წინ გაჩნდნენ და მას შემდეგ ზოოპარკის ხელმძღვანელობის, განსაკუთრებული ზედამხედველობის ქვეშ არიან. ერთად იზრდებიან, სანამ პატარები არიან, ერთმანეთს არ ერჩიან, მიუხედავად იმისა, რომ ახლო ნათესავები არიან, ზოგადად ბუნებრივად და საყოველთაო სიყვარული დაიმსახურეს. მგელისა და ტურაძე ძაღლისებრთა ოჯახის წარმომადგენელი მტაცებელი ძუძუმწოვარი ცხოველები არიან. ტურის ლეკვი მგლის ლეკვთან შედარებით უფრო პატარა ზომისაა. ის ძალიან საყვარელი და სრულიად უწყინარია. ზოოპარკის ახალ ბინადრებს განცალკევებულ ვოლიერში რამდენიმე თვის გატარება მოუწევთ. შემდეგ კი მათ მტაცებელი ცხოველების რიგში სხვა მგლებთან და ტურებთან გადაიყვანენ. თბილისის ზოოპარკში რამდენიმე ზრდასრული მგელი ბინადრობს. ის ჭკვიანი და საზრიანი ცხოველია. დღეისთვის მგლების ორი სახეობაა გავრცელებული: ეგრეთ წოდებული წითელი მგელი და რუხი მგელი. ბუნებაში მობინადრე მგლების ხროვა საშუალოდ 6-8 წევრისგან შედგება. ზოოპარკში ტურების ნახვაც შეგიძლიათ. ზაფხულის ცხელ დღეებში ისინი თავს ბუჩქებს აფარებენ და საღამოს აქტიურდებიან. რამდენიმე თვეში, როცა პატარა ლეკვები ზრდასრულ ასაკს მიაღწევენ, ტურების ვოლიერს ხუთი ახალი წევრი შეემატება.